ეგვიპტეს გერმანიისგან ნეფერტიტის ბიუსტის დაბრუნება სურს. გერმანელი არქეოლოგის მიერ გატანილი ბიუსტის დაბრუნებას ეგვიპტე ოფიციალური მოთხოვნით აპირებს. ეგვიპტეს სიძველეთა საქმეების უმაღლესი საბჭოს წარმომადგენელთა თქმით, ბიუსტი გერმანიაში 1913 წელს გაიტანეს. ბიუსტის ასაკი 3.5 წელს შეადგენს. ნეფერტიტი ბერლინის ეროვნულ მუზეუმში ინახება. დედოფლის ბიუსტი რამდენიმე ათეული წელია ეგვიპტესა და გერმანიას შორის დავის საგანს წარმოადგენს.